მოგესალმებით ძვირფასო თანამემამულეო. ჩვენ დღეს ვიყოფებით ყველა ქართველისათვის, ყველა ღირსეული ქართველისათვის, ყველა ქრისტიანისათვის წმინდათა წმინდა ადგილს, დავით გარეჯას ტერიტორიას. ჯერ კიდევ საქართველოს ტერიტორიაზე მდგავარ. მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში უბრალოდ დაუფიქრეთ, რაზეა საუბარი, რა ტერიტორიაზეა საუბარი. მე-6 საუკუნის პირველ ნახევარში წმინდა ასურელი ბერი დავითი თავის მოწაფე ლუკიანესთან ერთად მოვიდა ამ ტერიტორიაზე. დაახლოებით იქ ჩანს, ამის შიგნით და ვინმე ნახა, დაიწყო იქ ცხოვრება. შემდეგ ნელ-ნელა ის უკვე დავითის ლავრად გადაიქცა და ნელ-ნელა დაიწყო აქ სამონასტრო მშენებლობა. შემდეგ უკვე მისი მეორე მოწაფე დოდომ აშენდა პატარა მონასტერი დოდოს რქა და შემდეგ მიყვა და დაახლოებით 16-მდე მონასტერი აშენდა. ჩამოთვალოთ, უბრალოდ ვიცოდეთ რა იყო ჩვენი მონასტრები და რა არის დღეს ჩვენი, რა არის გადამთიელების და რას კიდევ გვედავებიან. ეს იგი დავითის ლავრა, დოდოს რქა, ნათლის მცემელი, წამებული, პირუკუღმარდი, ბერან გარეჯა, თეთრსენაკები, მრავალწყარო, დიდი ქვაბები, პატარა ქვაბები, საბერები, სათორნე, ქოლაგირი და სამი ჩვენთვის ყველაზე უფრო როგორ გითხრათ, თლიანად რომ თითოეულ ქართველს რომ თლიანად შინაგანად რომ შეიძრება თითოეული ქართველი რომ ბერთუბანი რომელიც არ ვიცი რატომღაც აღმოჩნდა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და კიდევ ორი უდაბნო აგერა მთავარი კოშკი დავყურებს და ჩიჩხეტური სადაც ჩვენ წავალთ ის გზაზე შემოვხვდა და დღეს ჩვენ 2012 წელს ჩვენ ვიყავით აქ ორჯერ ვიყავით ჯერ წინააღმდეგობის მოძრაობასთან ერთად შემდეგ ცალკეც ვიყავით ამოსული და მაშინ გვედავებოდნენ ბერთუბანი ეს არის მონასტერი სადაც ფრესკაზე გამოხატული იყო თამარ დედოფლისა და მისი შვილის ლაშა გიორგის ფრესკები იყო. როგორ შეიძლება ეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე მოხვდებიან ასე არა აქვია უდაბნოს მონასტრის ხარების ეკლესიაში დემეტრე თავდადებულის ფრესკა. მის მთავარ ეკლესიაში უკვე დავით გარეჯელის მოღვაწეობის ამსახველი კადრები იყო. წარმოდგენ არის რას საიდან არ ვიცი მე ხოდა ის ტერიტორია უდაბნოს ტერიტორია შემდეგ იქეთ აქ სერია ზუსტად ფაქტიურად ამ სერზე და იქეთ ნახა შაჰაბაზმა 1614 წელს როდესაც შემოესია აოხრა საქართველო და ზუსტად ამ ტერიტორიაზე იყო ამ ცოტა ქვევიც რომ ნადირობდა გარეკახეთის ტერიტორიაზე და იქ დაინახა მან აღდგომის წყინვალე დღესასწაულის ღამეს ცეცხლოვანი მწკრივი ზუსტად აქ იყვნენ ეს 6000 გარეჯელი ბერი რომელიც აღდგომის წყინვალე დღესასწაულს ზეიმობდნენ აქ გამოაგზავნა შაჰაბაზმა და წინამძღვარი არსენთან ერთად 6000 გარეჯელი ბერი აქ მოწყვიტა. უბრალოდ ხო უნდა დაუფიქრდეთ რა 1614 წელს შაჰაბაზმა 6000 გარეჯელი ბერი სადა მოწყვიტა ქრისტიანული საქართველოს ტერიტორიაზე რომლებიც აღდგომის წყინვალე დღესასწაულს ზეიმობდნენ თუ მუსულმანური აზერბაიჯანის განძის სახანო ესაზღვრებოდა თუ რა საქმე ქონდათ 6000 გარეჯელს ბერს მუსულმანური აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ეს ხო აბსურდია გენაცვალე ხო